მაშ ასე, პირველი მიგნება, ცოტათი უცნაური თემა იქნება, წინასწარ მომიტევეთ. ბოდიში, მთავარი ამბავი აქ ის არის, რომ შენი მიგნებები მე არ ვიცი, ასე რომ მეც იმავენაირი ინტერესით გისმენ. აქვე უნდა ერთმანეთს გავუზიაროთ და ვისაუბროთ ამ თემაზე. ესე იგი, მიგნება არის შემდეგნაირი. უნდა ჩავიწერ. 15 აგვისტოს, გიორგი, იქნება კოლუმბიის ჩემპიონატის, ქალთა ჩემპიონატის მატჩი. სადაც ინდეპენდიენტე მედელინი დეპორტივო კალის დაუპირისპირდება. ორი დიდი ნარკო მაფიოზური მედელინის და კალის კარტელების ამბავია რამე? თან ქალები არიან. არა, საქმეც მაგაშია, აი ყველა მაგეთ მიდის, რომ ესე ხო არ არის თქო და არ არის. გამოჯონა ინფორმაციამ, რომ დეპორტივო კალის გუნდში რამდენიმე გოგონას მენსტრუალური ციკლი ექნება. აი ხო უცნაურია, მაგრამ აი გამოჟონა, აი საიდან საინტერესოა, ნახოთ. ხო და როგორი თემაა? თან რამდენიმე წამყვან მოთამაშეზეა აქ საუბარი. ეგ არის მთავარი მანდ, რომ ორი ვარიანტია რა, ან ეხლა მე ვერ შევალ მატყავში ვერ ვიქნები ვერანაირად და ვერ გეტყვით, მაგრამ როგორც საუბრობენ, ეს გარკვეულ დაღს დაასვამს ამ გუნდის თამაშს. უქმნის. არის მეორე ვერსია, რომ პირიქით გაგიჟდებიან, გადაირევიან და ისე ირბენენ და იმდენს ითამაშებენ, რომ შეიძლება იქით მოიგოსო, მაგრამ მე მაინც პირველს მივაწვევ. ფეიკი არ იყოს ეგ ინფორმაცია, სადაც მოიძიე. ვიცი რომ მოიძიე, მაგრამ გიორგი, ჩვენ ყველაფერი მუშაობს იქ, კარტელიო რო ახსენე, ეგრე კი არ არის.